წმინდა მიმართოი ბავშვებს, რომელიც ხორობენ თავშესაფარში, გამარჯობათ. მე ვარ დემეტრე ახალაძე, 10 წლის. შეიძლება თქვენზე დიდი ვარ, შეიძლება უმცროსი ვარ, შეიძლება თქვენი თანატოლიც კი ვარ. და ამიტომაც კუის სწავლებას არ ვაპირებ. მაგრამ მოგცემთ რამდენიმე რჩევას, როგორც ჩემი ნათესავები, ძმები, დები. ვიცით, რომ ახლა ყველა ბავშვს გვიყვარს მაგალითად ეზო, კომპიუტერი, მეგობრებთან ერთად თამაში. მაგრამ ყველაფერს ჭირდება ზომა ახლა. მაგალითად მეც ჩემ მშობლებს ვემორჩილები. და კიდევ მინდა რომ გითხრათ, რომ თუ ვისწავლით, ყველანაირი პრობლემა მოგვარდება. ასევე არ უნდა დავკარგოთ პოზიტივი და ზოგადად პოზიტიური ხასიათი. რადგანაც გამოსავალი ადრე თუ გვიან მაინც მოვა. აი ესე მგონია რომ ანუ ჯოხატი მე მართა. ოცნით მიყარხართ და რას დაგჭირდეთ თქვენს გვერდით მიყოლეთ. გასაბარებია. ანუ ადლობა ჩვენ. ეს ბავშვები რომელი საქართველოდანაა?